ასევე შეკითხვებს და პისერად მიეწოდება ოპერატორს, მსხვერპლს არ აქვს საშუალება რომ დარეკოს ახლახანს და დანერგილი. Concentrates on training the existing and as Mr. Director already mentioned. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიულ მართვის ცენტრ 112-ს გერმანიის რაინლანდ-პფალცის ფედერალური მიწის შინაგან საქმეთა მინისტრი ესტუმრა. ვიზიტის მიზანს ურთიერთანამშრომლობის გაღრმავება და გამოცდილების გაზიარება წარმოადგენდა. სტუმრებს ქოლ-ცენტრი დაათვალიერებინეთ და განუმარტეთ ზარის მიღებისა და დამუშავების პროცედურები.